კიდევ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა რა, რომ საერთოდ საქართველოში ინტელექტუალ თემაში რუსეთთან დაკავშირებით რაღაცებს აღიარება არ უნდათ ქართველ ლიბერალურ ინტელიგენციას. ის რომ პირველ რიგში რუსეთს საქართველო არ აინტერესებს. იმიტომ რომ ანუ მათი თეორიის მიხედვით თუ საქართველო მიიწევს რუსეთისკენ 2023 წელს არ გიუქმებენ ვისებს და ფრენებს არ გიუქმებენ. ანუ ჩვენ რო ვიყოთ აი ხა ჩვენ აი ის რო არსებობთ რაღაც მითიური რუსეთისკენ სვლა, ეს დიდი ხნის მომხდარი იქნება. უბრალოდ მაგ ანუ შეხედავთ რუსეთს აინტერესებს ყველაფერი, მაგრამ არა, მე შალო რბილი ძალის მეთოდები არა. შალო მე სხვა რამის გულისხმობ რა. ამ შემთხვევაში მე გულისხმობ იმას, რომ ანუ ჩვენ მთელი ჩვენი ბოლო 20 წლის პოლიტიკა იყო, რომ ყოფილიყავით თავისუფალი რუსეთისკენ. რა თქო? ჩემი აზრით, მე ამ თეორიას ვაღმავებ, რომ ჩვენ ამას მივახციეთ. ყველაზე დიდი პრობლემა ქართველი ლიბერალების არის, რომ ქართველი ლიბერალებს არ შეუძლიათ რუსეთის გარეშე ახლა. აი ეგ არის, კი. იმიტომ რომ ანუ რა ხდება ხო, მე ანუ მე რუსეთზე საუბრობ, იმიტომ რუსეთი კარგად ვიცი რა, ანუ მე რუსულოვანი კულტურის წარმომადგენელი ვარ, ვუყურებ ბეცნობი. ბაშ ბაშაძე ხარ. ანუ ხო თქვა პრობლემა არ მაქვს, მე შემილია თავისუფლად ვარ. რუსეთმა საქართველო გაუშვა. რა თქმა უნდა აქვს თავის ინტერესები, რა თქმა უნდა აქვს. ხო, მაგრამ მაგრამ ეს არის ვერ ხედავ ინტენსიურ მოქმედებებს იმ კუთხით, რომ დაიბრუნოს. არა ხო, იმიტომ რომ აქ არის ჩვენ მივახციეთ იმას, რომ რუსეთმა ჩაგვეხსნა. ოღონდ იქ ჩემ ეს არის, რომ იმათაც აღარ უნდივართ, როგორც ჩანსა. ეხლა გვაქვს ძალიან მარტივი არჩევანი რა. ჩვენ ეხლა შეგვიძლია მოვიქცეთ ისე, როგორც არ მოგცემოთ ჩვენს ისტორიაში ძალიან ბევრი. ჭკვიანურად. ვიცი გამოოგნებელია, ვიცი რთულია. ვიცი ამერიკელებსაც არ ჯერათ, რომ ჩვენ რაციონალურები ვართ, რუსებსაც არ ჯერათ, ჩვენ რაციონალურები ვართ. ანუ ჩვენ ახლა გვაქვს საშუალება, რომ საქართველო მოიქცეს რაციონალურად, რომ საქართველომ შექმნას ძლიერი ეკონომიკური ბაზა. საქართველოს ქონდეს ყველა მეზობელთან კარგი უთანხმოება. ხალხი იშოვოს ფული. ხალხმა იშოვოს ფული. ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში. ხალხო, ანუ საქართველოს ჩვენ გვაქვს ძალიან უნიკალური თვისება. ჩვენთან კარგად გზნობენ თავს ჩვენი ყველა მეზობლები. მესმის ერთმანეთის წრები. თუნდაც ერთმანეთის წრები. მესმის, რომ თქვენ წარმოდგენაში აქ ყოფი რუსები და უკრაინელები ერთმანეთში ცუდად გზნობენ თავს, მაგრამ ლიბერალებს მე ვიცნობ უამრავი მეგობრები ხავს ორივე ქვეყნიდან, რომელიც აქ არიან ძალიან ჩვეულებრივი. ჯიგრულად. რუსებიც, ბელორუსებიც, სომხები და აზერბაიჯანელებიც. ანუ საქართველოს აქვს შანსი, რომ იყოს ცენტრი ინტელექტუალური, კულტურული, გართობის, სანატორიუმი. გართობების, ანუ თან ყველანაირი და ეს არის სანატორიუმი, ინტელექტუალური სანატორიუმი. და თავი რა, ჩვენ ამაზე უნდა თქვათ, იმიტომ რომ სამნახევარ ქართველ ლიბერალს აიღება გრანტი არ მისცემ.